Salnebit chemo megobrebot, aros arxis tumrebot, aros arxis gamomtserebo. Chven vimqopebit aros arxse me da tken da tkentvis gaishleba eteruli sxeulebis xedvis taro. Ai eset bioveli sferebshia, nakhet, tsisartela sferebshi. Bioveli khom 7 pershia. 7 energetikuli arxia da 7 peria. Ai nakhet oguri ferebia gardamavali. Ai eseti taro gaishleba tkentvis 15 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით პერიოდზე, რასაც თქვენ ელოდებით აი ამ პერიოდში. ნახოთ. 15 ივნისიდან 25 ივნისის პერიოდზე, როგორ ხედავს ამ პერიოდს, როგორ ხედავს ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორი ნათელი ენერგიები იქნება ამ პერიოდში, ნათელი ენერგიები იგივე პოზიტივი, სიხარული, ბედნიერება. Ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი რა მოდის ამ პერიოდში თქვენთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და გაწონასწორებულიც და დამშვიდებულიც და აი ეს. Მოკლედ დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია თქვენ. Imdinare periodi, atitris manzil, esegi, uahloesi, atitris perspectiva, informația, prognozi, nahot, rogorhedavs, zogadat rogorhedavs am periods, nahot. Daling argergani amovida, amovida, mezhrameti argani, esarim ze, ziaris ubedinieresi. Ძალიან კარგი, უსიხარულესი, უპოზიტიურესი და მოკლედ ძალიან კარგი არკანია. თქვენკენ მოდის ბედნიერება, სიხარული, გამართლება, სურვილების ასრულება და აი ასეთ ნაირად. Ეხლა ჩვენ ნახოთ, მოდით დავაკონკრეტოთ. დავაკონკრეტოთ საკითხებთან დაკავშირებით, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ეთერული სხეულების ხედვის ტარო. Ამ პერიოდს მაგალითად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ნახოთ. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Აქ თქვენ ჩანხართ გალბატონო, კვერთხების დედოფალი ხართ. Როგორც კვერთხების დედოფალი, ისე ჩანხართ ძლიერი, მისტიური, ქარიზმატული. Თქვენ შეგიძლიათ რომ მართოთ ადამიანები, არამარტო ადამიანები, სიტუაციაც, სიტუაცია წარმოიყვანოთ თქვენ შკუაზე. Მოკლედ ლიდერი ხართ ამ პერიოდში თქვენ. Ამ უახლოესი 10 დღის მანძილზე, 15-დან 25 ივნისის ჩათვლით, ურთიერთობაში თქვენ ხართ ლიდერი, წამყვანი. Თქვენზეა დამოკიდებული ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ შეწყდება. Tu gendomebat shetsqitav, tu gendomebat gaagrzelebt, ase ro es masse ki ar ikneba damokidebuli, arame tkvenze ikneba damokidebuli. Tkven martavt rogorc situatsias, aseve massats. Aba vnakhot erti nakhit rogori pisogizit tsin, ai eseti piso, visats giqvart pisoebi, svatashoris minda gitkhat piso aris mistiuri tskhoveli, romelsat sheudzlia natel khedva. Is khedavs suleps. Ის ხედავს ჩვენს ბიოველს, ის ხედავს ჩვენს მოახლოებულ საშიშროებას და ფისოები ჩვენ ძალიან სერიოზულად გვიცავენ სხვათა შორის პირადად ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით ამას. ფისოები ძალიან სერიოზულ სადარაჯოზე დადგანან აი ჩვენს ცხოვრებაში. ვისაც ყოლია ფისოთ, ის დამეთანხმება. ხო, მოკლედ მე მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ გადამარჩინა ფისომ სერიოზულად და თავის თავზე აიღო ავადმყოფობა. დიახ, ის ფისო დაიღუპა, სამაგეროდ მე გადავრჩინო, აი ასე მოხდა. Და სხვათა შორის გადამარჩინა რისგან იცი? მაგიისგან. სხვა ადამიანებისგან წამოსული უარყოფითი ენერგიებისგან დამიცვა, თავის თავზე აიღო. აი ესე მოხდა. Ეს მოხდა წინა დღეს და მეორე დღეს ჩემ ფისოს ინსულტი დაემართა და აი ესე მოხდა. ხო, აი ესეთნაირად ფისო არის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ცხოველი სხვათა შორის და ვინც გაუგებს აი ამ ცხოველს, ხო,
vinți cei cu arabs mas, vinți izruneps masă. Tan mi tu mete slevandeli celi, aricatis celi. Hoițit, slevandeli celi, aricatis celi, da, pisoepsem zrunveloba, bevrat ca un jobeseps tu când schovre bas. Bevrat. Mi tu ro piso că m-a copilit, când bat când m-a copilit, când bit. Modit vna hotehla, ai escalbatoni, romet pisostan e tataris, ertrebit de dupalia. Am expus tânărul tarif, n-a hotărât tim. Record gău martreps, u-a xos at treși. Ce n-a picrebit? Pira durtier tobașen da găvșire bit vam bob. Pira durtier tobașen da găvșire bit. Seriozul energie ptan gecne bat șeci deba. Acțiuns atianis, atianis cărtrebi, gibatona. Brzola gecnebat seriozul energie, tan zalian, matstor, zalian, zalian zlier, gznobastan, tschrianis tasebi, irovnebat gazcoins guardit romelic, aris materialurat, macopidas, vatajoris zalian egoistim, hșirat, tken vercu gept masicit, ca intereset, nu si naturi și rap irovneba es. Sagutar tau se kitrebit romi, ai vinaris es, vistan macusakme. Tu engaukti itu esnici nebiam madami antan. Swatejoris este madami niroguz energovampiri este chance tu antan mi martebashi. Tu en magal donese hart mastan se dare bit mentalura tu programi tare boli hart. Amadami anci aris orisache orzachovania. Erti demonori da meore meore zalianse tisasiamono zalian sasurveli calistus. Magram demonori. Demonurat mimzitveli. Vnachot aba am pirovneba salke agebul srugor xedavs, misi tzarmateba. Gibatonu, tzarmatebuli chans. Tzarmatebuli chans, randentac mistuis prioriteti aris tzarmateba, finansebi. Aina xet. Mistuis prioriteti uli aris finansebi da tzarmateba, es aris tkveni partniori da, ai, ratsa interesebs, imazghebulobs. Magram, схва, схва рагац, ай магалитат романтиული уртиертоба сиყვარული და ასე შემდეგ, მისთვის არის უკვე მეორე, მესამე პლანზე. თქვენ გიყვართ. თქვენ გზნობები გყავთ მის მიმართ და ხშირად გიგვით კიდევაც რომ რატომ არ აქვს მას ისეთი გზნობა როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ. Ну ганшит ასე და ну მოსთხოვთ схвас რომ ისეთივე გზნობები კონდეს როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ. Cum ar fi el baro iseti vei cosogor chenxo, schade dischvilebi. Abam nahot is schade dis gazdiliat chen schade dis. Ojax ipsat didim nishnoba gazdas. Tchovre biseul pirobebs, tchovre bist eils. Abam nahot am pirone bisu samdinat nishnovani khart chen. Am pirone bisu samdinat nishnovani khart chen ibatonim. Tkven khart mis tskhovrebashi zalyan mishnolovani, magram rogor aris itsit, ai tkventvis monichebuli aqs adgili. Ai es adgili aqs tkventvis, es funktsia, ai es adgili gikaviat mis tskhovrebashi. Da es adgili mistvis zalyan mishnolovania. Magram tkven dro meti gindat, amas uke vegar atsnobierebs. Tkven khart mdumaret itment ar laparakobt mastan am temebze. Ai acțiuns, tu ai nimic cu mare obat, tu ai nimic cu lirim cu mare obat, dar elode bit în moment rodis, rodis gamoina te vezi cu un schaure băși a zis cuat. Titcos hart bednieri, magram, ovul mcriu bednieri ad adameni arse bobs. Ragața gagli a tu ai nemurti el tobași. Te vezi cu un zalen gargatici, te acați chans ragaț. Da, zogadat vnachot tkven im parveloba samqarodan rogoria. Tkven im parveloba samqarodan. Tkvenshi aris zalyan didi subtasuli. Titkos ragatsas nanobt, titkos ragatsas inaniebt. Tkven araperi ara gaqt mosananiebeli. Adamiani romelts atsnobierebs tavis gadatgmul shetstomebs, gadatgmul nabije, mtsdar nabijebs. Is ukve ის უკვე შემდგარია სწორ გზაზე, ის უკვე მენტალურ გზაზეა, მენტალურად განვითარებული ადამიანია. Შეიცანით საკუთარი თავი, აი ზუსტად თქვენ ხართ ეს ადამიანი, შეიცანით საკუთარი თავი. Ნუ დაიბნევით, იმიტომ რომ სამყარო თქვენთან არის, თქვენ არ ხართ მარტო.
Dar roata martu arari sa damiani, roata samparu amastan, risi unda eșinodes, raunda apicreptes, arțara peri. Tu e narapri saruna geșinodet. Uzenai si zalebit, tu e tanarian. Aina fete gocean hart. Xirat midi hart picrepsi. Titkos ragatsas inaniep, titkos ragatsas arpatiob tsakutar tavs. Moglet ragatsa tsvrilebebi ginda tken amurtiertobashi, ashkarat moqtsqindat tken es urtiertoba, ashkarat moqtsqindat. Modit nakhot aba ramdenat aris es realoba rom moqtsqindat tken es urtiertoba, rogor khedavs taro. Pisots tkentan ari. Nu geșiniat, ist agitat tkven uarqopit energiebisgan, uarqopit zalebisgan. Nahot aba. Gamonatebat tkven tskhorebashi da samqaros dgoma tkvens mimarts. Nahet. Ak amovida tuzis monetebi, es aris mravlobiti gzebis gaxsna tkventvis da es gzebi rogoria icit. Bedinieri, წარმატებული, ნათელი გზები. Აი ასეც ხედავს, ნათელი ენერგიების ხედვის ტარო, ბიოველის, აურის ხედვის ტარო, ხედავთ რა ფერებშია? Ნახეთ? Აი. აურის ხედვის ტარო, ესე ხედავს უახლოეს 10 დღეს, 15 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით პერიოდს. Პირად საკითხებთან დაკავშირებით. Მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენ ფინანსური მდგომარეობა. Როგორ ხედავს? Ai uahos at treșit, hutmeti ivnisi dan, uzahuti ivnisi chatlit. Tkvens, ai am period so gorhedas. Nahot. Ak isev amovida, ai rogitharit tkvens egan. Irat საკითხებში ბრძოლა უარყოფით ენერგიებთან ეს მოყვებათ კიდევ მოყვებათ აი ამის პარალელურად მაგრამ თქვენ ჩახართ ძალიან ძლიერი ქალბატონი ამ ურთიერთობას აკავებს სამყაროს ფათაშორის აი როგორიც არის ეს ურთიერთობა აი ესეთი ურთიერთობა საჭირო თქვენთვის თითქოს Ai am perioadă, ar vizi, e sari gamotsta, e sari gagvetili, e sari gansatteli, tu ra, rogorc gindat, ise miiret. Titkos argia da, titkos agatsneirat. Ai rogorc uketesi gindat, ra, ai ragats, ai argavsept. Titkos moi bezret, es elaperi, argia, ai martla zalian argia. Elaperi materialurat, finansurat, elaperi aris, titkos magram, ragats meti gindat. Vnachot aba is meti, rat kven gindat, rogor chans perspektivashi, tundats karierul tvalsarsitsi, tundats siqvarulshi, vnachot, rogor khedavs uakhloves 10 dges, tkventan mimartebashi. Didi tsarmateba modis, didi sikharuli modis, amas shekhedet. Tanats zalyan chkar tempshi, svadashors giakhlovdebat. Ai amat atreși, ragața mohteba, didic argian babi mohteba, ta n-am izgordit, n-a hit, samianis kvertrebi, samianis kvertrebi, samianis, samianis, aris, armat ebat, armat ebis gzazihart, șemdgarit, kvenda, es armat ebat, auzilebelik erari, gzazihet, get, dat ahvidet, aramet modist kventan, ragața didisi harul, gamonateba, argi gzebi, ranateli gzebi, rumaza didihania elotebit. Nu ragați a ese ese hedavs ai am uahloz at dges tkventan mimartebashi. Ehla me minda ak shevadgino eseti programa tkventvis. Prinsipshi eset sheileba da eset. Karierul tvalsazrisit shegizliat es gamoiqenot es programa. Kholo romantiul urtiertobashi. Romantiul urtiertobashi ehlavet davapauzeb da amovireb. Ai es arkanebi amovire, romelits amovida romantiul urtiertobasan dakavshirebit, saseqvarul urtiertobasan dakavshirebit. Ai programa. Kvertkhebis dedopali, romelsats itsavs mistiuri piso.
აგრეთვე ვარსკვლავი და მზე. Აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ამ პერიოდში 15-დან ნუ ეს ვიდეო აიტვირთება ხვალდილისთვის 16 ივნისიდან 26 ივნისის ჩათვლით პერიოდი. Აი ესე. Გამოყატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Ჩვენიერი პასუხები, ჩვენიერი პროგრამა გადმოგეცათ, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, როგორც კარიერულ თვალსაზრისით, ასევე რომანტიულ საზოგადოებრივ ურთიერთობაში. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯით დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. Აი ესე იქნება ტარო. Აი როგორც მე მიყურებთ ახლა ხო? Აი ესე წარიმართება პერსონალურად ტაროს გაშლა მე და თქვენ შორის. დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. Აი ესე. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული უშუალოდ აი იმ შეკითხვებზე, რომელიც თქვენ გეკუთვნით. Ხო გახსოვთ ეს პრინციპი? Საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. თქვენ რომ მოახდენთ დასტაზე კონცენტრირებას, აქეთკენ წამოვა თქვენი ინფორმაცია და პასუხს გაგცემთ ტარო. Აი რაღაც ესე მუშაობს ეს ტაროს პრინციპი, აი ეს მექანიზმი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ჩავნიშნოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს გაშლა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ბედნიერი აი ეს 16-დან 26 ივნისის ჩათვლით აი ეს პერიოდი ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი, მშვიდობიანი, სიყვარულის მომტანი, წარმატების მომტანი და გაძლიერებული ყავით და ღვთისმადლი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.